მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. რა თემაზე? ახლავე გეტყვით. თქვენ ვინც? ვისაც ვერ დაგილაგებია თქვენი ცხოვრება, თქვენი პირადი საკითხები, თქვენი კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ცოტა არ იყოს ჯანმრთელობის პრობლემებიც გაქვთ, აი თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ვნახოთ ერთი როგორ ხედავს, ვნახოთ როგორ ხედავს თქვენს პირად საკითხებს. აი ეხლა ვნახოთ, შევეკითხოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა მათვის, ვისაც ვერ დაულაგებია და ვერ მოუწესრიგებია თავისი ცხოვრება. ასე ვთქვათ, არც ისეთი ნიჭიერი რეჟისორი ხართ თქვენი ცხოვრებისა. რას ვიზავთ? ყველას არ შეუძლია თავისი ცხოვრების ისეთნაირად აწყობა, რომ გაგაბედნიეროთ. ამასაც თავისებური დიპლომატია სჭირდება, ამასაც თავისებური ეშმაკობა სჭირდება. ვნახოთ, აბა ეშმაკობა ცოტა ბჭყალებში არ არის აუცილებელი იყოს ეშმაკი. უბრალოდ მეტად ჭკვიანი უნდა იყო, რომ ააწყო შენი ცხოვრება ისე, რომ კმაყოფილი იყო. იფიქრო ხვალინდელ დღეზე. ჩვენ ხო ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, ჩვენი ხვალინდელი დღის სცენარისტები ვართ. როგორ ფეხზედაც ავდგებთ, როგორი განწყობითაც ვიქნებით, გათენდა ხო? გაიღიმეთ რა. გათენდა, შეხედეთ ცას, რა კარგია ცხოვრება, ჩიტები ჟღურტულებენ. გახედეთ მთებს, ველებს, როგორი თაგორიანია ჩვენი თბილისი, ჩვენი საქართველო. როგორი კარგია, როგორი ლაღია ცხოვრება. ჩვენი განწყობიდან იწყება ჩვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, ჩვენი ხვალინდელი დღე, ჩვენი ხვალინდელი დღის ენერგეტიკა, ჩვენი ხვალინდელი დღის განწყობა ჩვენს განწყობაზეა დამოკიდებული. როგორი განწყობითაც ვიქნებით, ისეთი დღე იქნება. ამიტომ ვამბობ, რომ ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები და სცენარისტები. ვნახოთ ერთი როგორი რეჟისორი ხართ თქვენ თქვენი ცხოვრების. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. აბა ნახეთ, ადამიანი, რომელიც მხოლოდ წარსულზე ფიქრობს. თქვენი ფიქრები მიმართულია მხოლოდ წარსულისკენ და ძალიან რუხფერებში ხედავთ თქვენ ცხოვრებას. ამ ფონზე, რა თქმა უნდა, წარსულში რეებიც მომხდარა, აი ცუდი რაღაცები, ხო? ერთი რაღაცა გაგახსენდებათ, იმას აყვება კიდევ მეორე სხვა რაღაცა ცუდი რაღაცა, მერე მესამე, იმან იმას გაგიკეთათ, იმან მოგატყუათ, იმან ფული წაგდღლიზათ, იმან გიღალატათ და მოკლედ ეს ყველაფერი დაიწყებს ქაოსურად ტრიალს ტვინში და ვღებულობთ აი ასეთი სახის და ასეთი ფიზიონომიის ადამიანს. გეცნობათ ესეთი სახე? აბა ჩაიხედეთ სარკეში. ეს არის ადამიანი, რომელიც წარსულზეა ჩაციკლული, წარსულის მოვლენებზე, წარსულის ცუდ მოვლენებზე, თანაც კარგ მოვლენებზე კი არა. კარგი არ გაგახსენდებათ, არა, ცუდი უნდა გაგახსენდეთ მაინც და მაინც, აი ცუდზე ფიქრობთ. ეხლა კი გეტყვით ჩემოკარგებო ერთ ჭკვიანურ რაღაცას და გაითვალისწინეთ. წარსული, რომელიც დასრულდა უკვე, აღარ არსებობს, გესმით? დამთავრდა, დასრულდა. ჩემი ყოველი სიტყვა ეს არის უკვე ნათქვამი და წარსულში გადასული. და თქვენი ცხოვრება მით უმეტეს უკვე დასრულდა. მან მოჭამა, ასე ვთქვათ, თავისი ციკლი, დასრულდა ეს მოქმედება ამა თუ იმ სიტუაციის და გადავიდა წარსულში. თქვენ კიდევ ამ დროს გეფიქრებათ. თქვენ ამ ფიქრებით იცით რას ახდენთ? აი მოვლენების ვიბრირებას. და ხშირად ხდება ხოლმე ისე, რომ აი ეს მოვლენები ისევ მეორდება ცხოვრებაში. მერე კი გიკვირთ, რატომ ხდება, რომ არ მიმართლებს? ერთმა მიმატოვა, მეორემ მიმატოვა, იმიტომ რომ ვერ გამოდიხართ აი წარსულის მარცხიდან, ერთმა რომ მიგატოვათ და მეორემ რომ მიგატოვათ. მესამეც, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ფიქრობთ, რომ აი ახლა ამან არ მიმატოვოს და ამ დროს მართლაც გადის თქვენი ცხოვრებიდან. რატო იცით? იმიტომ რომ თქვენ ამ მესამის მიმართ უკვე შიშით დგახართ, შიშით, იმიტომ რომ იმ წინაურმა რომ მიგატოვათ. აბა ამოიგდეთ თქვენ შიში გონებიდან და პირიქით პოზიტიურად განეწყვეთ, რომ აი ეს მესამე არის თქვენი ერთგული, რომ უყვარხართ თქვენ, რომ თქვენ განუმეორებელი ხართ მისთვის, მაშინ აღარ გავა თქვენგან. თქვენი თავის მიმართ აი ეს თვითშეფასებაც ამაღლდება, თქვენს თავზე დიდი წარმოდგენა გექნებათ და როცა თქვენს თავს აი ასეთნაირად შეაფასებთ, სხვაც დაგაფასებთ უფრო მეტად. თუ თქვენი თავი არ გეყვა, თუ თქვენს თავს არ დააფასებთ, სხვას რა სთხოვთ? სხვას რა უნდა მოსთხოვოთ? ამიტომ პირველ რიგში საკუთარი თავი თვითონ უნდა დააფასოთ. თქვენ თვითონ და პატივი უნდა სცეთ, უნდა შეიყვაროთ საკუთარი თავი.
გამოდით ამ წარსულიდან და გადადგით თამამი ნაბიჯები წინ, მომავლისკენ. აი მერე იქნებით ნიჭიერი რეჟისორები თქვენი ცხოვრების. აბა ვნახოთ შემდეგ ახლა. Რა ხდება ახლა თქვენს მომავალში? პირად საკითხებზე ვსაუბრობთ. Анда ეხლა ვნახოთ, ეხლა აწმყოში რა ხდება. აწმყოში რა ხდება? Აწყოში რა ხდება? Აწყოში ხდება ის, რომ აწყვარი ახლანდელი დრო. Აწყოში ხდება ის, რომ თქვენ ხართ გაჩერებული სტაგნაციურ მდგომარეობაში. Ფიქრი. ისევ ფიქრი ამოვიდა, გესმით? Ფიქრი წარსულზე. Თვარი არის სიმბოლო წარსულის. Ფიქრობს ადამიანი, ფიქრობს მდგომარეობაშია. Არ გინდათ მომავალი კონდეთ კარგი ისეთი, როგორც თქვენს გულს გაეხარდება, ამიტომ გამოდით ამ ფიქრებიდან, გამოდით ამ წარსულიდან და გადადგით ნაბიჯები კარგი პოზიტიური განწყობით მომავლისკენ. Შემდეგი, ვნახოთ ახლა მომავალი თქვენი, იმიტომ რომ წარსულს მოყვება აწყო, აწმყოს მოყვება, ყველა ვარიანტში მომავალი თქვენი ნაბიჯები, აი თუნდაც ამ საუბრის მერე. Თუნდაც ამ საუბრის მერე. ვისაც ჯერა ჩემი სიტყვების და ეს არა მარტო ჩემი სიტყვები არ არის. ეს არის ფსიქოლოგებიც ასეთ რამეს გირჩევენ, რომ თქვენი ყოველი ნაბიჯი უნდა იყოს პოზიტიური და თქვენ არ უნდა დაგდრგუნოთ წარსულმა, უნდა გამოხვიდეთ წარსულიდან. ვნახოთ თქვენი მომავალი ახლა, ვნახოთ თქვენი მომავალი. მიყვებით ცხოვრების დინებას. კი ბატონო, მიყვებით ცხოვრების დინებას, მაგრამ მარტო ცხოვრების დინების მიყოლაც არ არის, თუ თვითონაც არ მოუსვით ხელი, ხო? თუ თქვენ თვითონაც არ გაანძრიეთ ფეხი და თუ არ მოუსვით ხელი, ნახეთ. მიყვებით, კი ბატონო, წყლის დინებას. გაგიყვანთ ეს დინება და უშუალოდ მშვიდობიან მხარეს. არ არის პრობლემა, გაგიყვანთ, მაგრამ ხო გინდათ რომ თქვენს გემოზე იყოს ეს ყველაფერი, ხო? აი მაგალითად საქსოვი ჩხირები გაქვთ და ძაფი. არ გინდათ, არ იცით რა მოგსოვოთ. და ამოარჩევთ იქ რომელიმე ორნამენტს და აი მაგათად ეს მინდა რომ მოგსოვო. აირჩევთ ინგლისურ რეზინს ან წაღმაუკუღმას ან რაღაცა. და გსოვთ ეხლა იმას. მოკლედ თქვენ უნდა იცოდეთ რას გსოვთ ცხოვრებაში, გესმით? აი თქვენი სცენარი უნდა იცოდეთ. რას დებთ თქვენს მომავალში, რა განწყობას, რა გინდათ? ფურცელზე ჩამოწერეთ თუნდაც რა გსურთ თქვენი გეგმები, როგორი გინდათ რომ იყოს თქვენი ცხოვრება. თუ ჯერ არ მოგიფიქრებიათ, ეს არასოდეს არ არის გვიან. აიღეთ ფურცელი, აიღეთ კალმისტარი და დაწერეთ როგორი გინდათ რომ იყოს თქვენი ცხოვრება. როგორი მამაკაცი გინდათ რომ ყავდეთ, ან და მამაკაცებისთვის როგორი ქალბატონი გინდათ რომ ყავდეთ. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენი მომავალი ოჯახი, თუ საერთოდ გსურთ ოჯახი? როგორი ქალი გინდათ რომ ყავდეთ, ან ქალებისთვის როგორი მამაკაცი გინდათ რომ ყავდეთ? რამდენად გინდათ რომ მას უყვარდეთ? აი ეს ყველაფერი ჩამოწერეთ, რომ გინდათ ერთგული მეუღლე ყავდეთ, რომ გინდათ რომ მას უყვარდეთ და ასე შემდეგ. აგრეთვე საქმიანობაც გინდათ რომ საყვარელი საქმიანობა ქონდეთ. ეს ყველაფერი შეგიძლიათ ჩამოწეროთ, ეს უკვე არის აფირმაცია, სიტყვას დიდი ძალა აქვს, რომელიც გადატანილია ფურცელზე. ეს არ დახიოთ, არ გადააგდოთ ეს ფურცელი. ეს ფურცელი გადაკეცეთ რამდენიმე გადაკეცეთ, გადმოკეცეთ კონვერტივით, ასე ვთქვათ და შეინახეთ. როგორც ფენგ შუის სტილში, აი ესე. შეინახეთ სადმე, ისეთ ადგილზე, სადაც ხელი არ მიუწვდება სხვებს. აბა ვნახოთ თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი. აი აქ ჩანს რომ თქვენზე ფიქრობენ თქვენი წინაპრები, რომლებიც აღარ არიან ცოცხლები, მაგრამ ისინი ზრუნავენ თქვენზე იქიდან, ლოცულობენ და გიცავენ ძალიან ისეთ მომენტში, როცა თქვენ დაცვა გჭირდებათ. აგრეთვე გაფრთხილებას გიგზავნიან. გაფრთხილებას, რომ თქვენ რაღაც სწორ გზას არ გადიხართ, სწორ ნაბიჯებს არ დგავთ. აბა ვნახოთ ერთი თქვენი გზა, თქვენი პალასა, რა გზას გადიხართ თქვენ ახლა და რას მოგიტანთ ეს გზა. ვნახოთ რა გზას გადიხართ. ეს გზა არის მეტად სარისკო გზა. ძალიან დგორი, იცით? აი ცეცხლთან თამაში რო გიყვართ, აი ისეთი. ძველი გამონათქვამიც არის, ყოველთვის კოკა წყალს არ მოიტანსო. მე არ ვიცი თქვენ ახლა რა საქმიანობას ეწევით, რა ცხოვრებას ეწევით, მაგრამ როგორც ხედავთ, თქვენ სამყაროს ძალიან უყვარხართ
ეს ადამიანი ხტება, ნახეთ, ფრინავ ხალიჩებზე, ხო? ძალიან სარისკოა, რომ ერთ-ერთი ნაბიჯი აცდება და ვთქვათ, ჩავარდება ეს ადამიანი. აი, რაღაც ასეთ სარისკო ურთიერთობაში ხართ, გესმით? რა შეიძლება მოგიტანოთ ამ ურთიერთობამ? დაფიქრებულ ხართ? ხო, არ ვიცი, ახლა მე ვერ ხედავთ თქვენ. ეს არის საჯარო გაშლა. შეიძლება ვიღაცას ენიშნოს ეს ინფორმაცია და იყავით ფრთხილად, იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით, თქვენი წინაპრები ზრუნავენ თქვენზე და როგორც გაფრთხილება, ასე გამოგიგზავნათ თქვენ აი ამ ადამიანებმა. ვნახოთ თქვენს მომავალს, როგორ ხედავთ. თქვენი მომავალი ჩანს აი ასეთნაირად. პარტნიორი ჩანს თქვენს გვერდით, დიდი სიყვარული ჩანს. ამდით სიყვარულში ხართ? თუ უკვე არის ეს სიყვარული, თუ მომავალზეა საუბარი. დიდ სიყვარულში გას, სიყვარული, რომელიც დაიწყო ფიზიკური სიახლოვით და გადავიდა სულიერში. აი ეს უკვე მთავარია. სულიერ სიყვარულში რომ გადადის ფიზიკური სიახლოვე, ეს არის უკვე ნამდვილი ურთიერთობა. რატომ იცით? ასეთი ხორციელი ურთიერთობა სულიერი სიყვარულის გარეშე დიდხანს ვერ ძლებს. ხოლო როცა გადადის სულიერ სიყვარულში, ეს უკვე მარადიულია, ჩემოკარგებო. აქ უკვე პერსპექტივა აქვს აქ ორივე ადამიანს, რომ ეს ურთიერთობა იყოს გრძელი, ხანგრძლივი და დაოჯახებით დაგვირგვინდეს. ხო, აი ესეთი გაშლა იყო ოშოძენ ტაროსგან. მოკლედ კონკრეტულად როგორ ხედავს იმ ადამიანებს, რომელთაც გონიათ, რომ რაღაცნაირად ვერ აწყობენ თავიანთ ცხოვრებას, რომელთაც გონიათ, რომ არ უმართლებთ არც პირად საკითხებში, არც სამსახურში, არც ისე, არც ასე. თქვენ ცდებით, შემოკარგებო, ძალიან კარგად გიმართლებთ, ძალიან კარგად. უბრალოდ აუცილებელია, რა იცით, განწყობა შეიცვალოთ, გამოხვიდეთ წარსულის ცუდი მოგონებებიდან. ხვალინდელი დღე დაიწყოთ მხოლოდ გაღიმებით, ღიმილით, პოზიტივით. ლოყებს მოკიდეთ ხელი და აწიეთ მაღლა. აი ეს და გაიღიმეთ, რაც შეიძლება. გიყვარდეთ ყველა და ყველაფერი და თქვენ ნახავთ, როგორ შეიცვლება ცხოვრება ბედნიერებისკენ, პოზიტივისკენ, სიხარულისკენ და გამარჯვებისკენ. მე თქვენ ვეღარ იცნობთ საკუთარ ცხოვრებას, იმდენი წარმატება მოვა თქვენკენ, იმდენი მადლი წამოვა სამყაროდან, იმიტომ რომ სამყაროს უყვარს პოზიტიური ადამიანები, სამყაროს უყვარს მომღიმარი ადამიანები და ისეთი ადამიანები, რომელთაც ყველა უყვარს, გესმით? ყველა, მტერიც კი თქვენ წარმოიდგინეთ. ის ადამიანები, რომელთაც ჩვენთვის ცუდი გაუკეთებიათ, ისინიც უნდა გვიყვარდნენ, გესმით? და მათ უნდა ვუსურობთ ჩვენ ყველაფერი კარგი. რატომ? იმიტომ რომ ამ ადამიანებს აქვთ სიყვარულის დეფიციტი და თავისებურად ცოდონი არიან, იცით? ვუსურობთ მათ ბედნიერება, დიდი სიყვარული და ისინიც ისეთივე პოზიტიურები იქნებიან, როგორც ჩვენ. სიყვარული არის გადამდები. როცა ჩვენ ვინმეს მიმართ ვართ აი ესე სიყვარულით გამშვალული, ის აუცილებლად გახდება ჩვენნაირი. მერე ის გადასცემს სხვა სიყვარულს, მერე ის სიყვარული არის ვირუსივით გადამდები. ასე რომ ეცადეთ ყველას გაუღიმოთ, გაუნაწილოთ თქვენი გულიდან სიყვარული. გული ხო თვითონ სიყვარულია, გული არის, ჩვენს გულში არის თვითონ უფალი, ღმერთი. ღმერთი არის თვითონ სიყვარული. გაუნაწილეთ ყველას ეს სიყვარული და დაე ყველას მოეფინოს ეს სიყვარული, გესმით? და მერე ყველაფერი კარგად იქნება, აბსოლუტურად ყველაფერი კარგად. მოკლედ, შემოკარგებო, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ოშოძენ ტაროსგან. გამოხატეთ თქვენი სავერტილება, როგორი განწყობა შეგექმნათ. მადლობთ ყველას, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი, ვინც ეხლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული. მადლობთ ყველას, უღრმესი მადლობა. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც ამოტივაციოთ თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-383. ვიმეორებ 599-577-383. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ. მაგრამ მინდა აქვე გითხრათ, ცოტა ცვლილება პერსონალურად ტაროს გაშლის ფორმატში, ასე ვთქვათ. ადრე მე ძალიან დიდხანს ვუთმობდი შემკითხველს, ასე ვთქვათ, საათობით ვსაუბრობდით ერთად. შეიძლება ითქვას, რომ შემკითხველთან ერთად ვტიროდი და ვიცინოდი, ვიზიარებდი მათ
პრობლემებს, ასეთი რაღაცა დაუშვებელია ტაროლოგისთვის, იმიტომ რომ ამ დროს ხდება ენერგეტიკული, ასე ვთქვათ, გაცვლა-გამოცვლა და მე უნდა ვიყო დაცული შემგითხველისგან, ხო გესმით? და ეს დაცულობა კი იმ შემთხვევაში იქნება, როცა როიტყვენ დისტანცირება მოხდება შემგითხველსა და ტაროლოგს შორის. ეს დისტანცირება ახლა გეტყვით, როგორც უნდა მოხდეს. თქვენ ჩამოწერთ შეკითხვებს და გამომიგზავნით. მე ამ შეკითხვებზე ჩაგიწერთ ვიდეოს, აი ისე როგორც აი ახლა მიყურებთ თქვენ, ჩაგიწერთ ვიდეოს თითოეულ შეკითხვაზე და გადმოგიგზავნით. ბევრს აწყობს ესეთი ფორმატი, იმიტომ რომ მეუბნებიან, ვერ ვიმახსოვრებ, რასაც მეუბნებით და იწერენ. და რამდენი რამე უნდა ჩაიწეროთ, ხო? ამ დროს მე ჩაგიწერთ ამას, როგორც ვიდეო ფაილი და ისე გადმოგიგზავნით თითოეულ შეკითხვაზე პასუხს. მე თქვენ როცა მოგინდებათ, მოუსმენთ ამ ვიდეოებს, თქვენს კუთვნილ ვიდეოებს. აი ესეთი ფორმატით გაიშლება ამის მერე პერსონალურად ტარო თქვენთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.